სუთებში გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციის პროექტის პრეზენტაცია იწყება. პირდაპირ ეთერს ვუთმობთ თბილისის მერს კახკალაძეს, რომელიც პრეზენტაციას გამართავს. სამხონის ძიებას ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებიც ესწრებიან. ეს არის რამდენიმე მილიონიანი პროექტი, დაახლოებით 50 მილიონზეა საუბარი. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, მოგესალმებით, მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ თითოეულ თქვენთანგანს დღეს აქ მობრძანებისთვის. მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც წლების განმავლობაში სხვადასხვა ფორმით იცავდა ამ კონკრეტულ მოედანს. წლების განმავლობაში იცავდა ამ კონკრეტულ შენობა-ნაგებობებს, რომლითაც პირობას გაძლევთ, რომ ძალიან მალე თითეული ჩვენთაგანი იამაყებს. თბილისი ყოველთვის იყო და არის მრავალფეროვანი ქალაქი. თბილისი ყოველთვის იყო მოვლენების ეპიცენტრი. საქართველოს დამოუკიდებლობის უახლესი ისტორიას თუ გადავხედავთ, ის ცუდი რაღაცეები რაც ხდებოდა კარგიც, თბილისი იყო ყოველთვის მისი დასაწყისი და დასასრული. ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ის სიმდიდრე, რომელიც ამ ქალაქს გააჩნია, ჩვენ მოვაწესრიგოთ, მოუაროთ და გადავცეთ ჩვენს მომავალ თაობებს. მე მინდა დღეს აქედან, გუდიაშვილის მოედნიდან მივმართო ყველა ხელოვნებაცოდნეს, ყველა რესტავრატორს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც მართლა ძალიან დიდი სურვილი აქვს იმისი, რომ აი სიმდიდრე, რასაც ძველი თბილისი ქვია, ის ძეგლები, რასაც რითაც ჩვენ ვამაყობთ, რომ მოუაროთ თითეულ ეზოს, თითეულ აივანს, თითეულ ჭიშკარს, რომ შევინარჩუნოთ. ჩვენი კარი არის ღიად ყველა ადამიანისთვის და ერთად განვახორციელოთ ის მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც უფრო უკეთეს გახდის ხვალინდელ თბილისს. მე მინდა ეხლა ვთხოვო პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, რომ რამოდენიმე სიტყვით მოგმართოთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ქალბატონებს მოგილოცოთ 8 მარტი და ნამდვილად სასიხარულოა დღეს ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ახალი თბილისის პროექტის ფარგლებში. გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია, აღდგენა არის მართლაც და პატრიოტული მამულიშვილური საქმე დღეს ჩვენთვის, იმისათვის რომ თითოეულ აი ამ ულამაზეს შენობას შეუნარჩუნოთ ისტორიული სახე და ნამდვილად ეს არის ის ადგილი, სადაც განსაკუთრებულად იგრძნობა თბილისის სუნთქვა, ის სულისკვეთება, რომელმაც ჩვენი დედაქალაქი შემოინახა ისეთად, როგორიც არის დღეს და აქცია ერთ-ერთ ულამაზეს ქალაქად თელს მსოფლიოში. წლების განმავლობაში ინფრასტრუქტურის გაუმართაობამ, ასევე უყურადღებობამ სავალალო შედეგამდე მიიყვანა ამ ულამაზესი შენობების მდგომარეობა. ამიტომ ნამდვილად არის მამულიშვილური, როგორც თქვი, საქმე ის, რომ დღეს ჩვენ ვიწყებთ აი ამ მოედნის აღდგენა რეაბილიტაციას. და არა მხოლოდ ამ მოედნის, არამედ მიმდებარე ქუჩების და მთლიანობაში 30-მდე შენობა თავისი ეზოებით, ულამაზესი ეზოებით აღდგება. აქედან არის 18 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ამიტომაც არის განსაკუთრებული ეს პროექტი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ
უკვე აღვადგინეთ აღმაშენებლის გამზირი და ის იქცა ერთ-ერთ ულამაზეს მიზიდულობის ცენტრად. ახალი თბილისის პროექტის ფარგლებში გაკეთდა ესეც. მიმდინარეობს ორბელიანის მოედნის აღდგენა რეაბილიტაცია და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი და შემოდგომაზე უკვე ჩვენ გვექნება ულამაზესი უბანი აღდგენილი და დღეს უკვე ჩვენ ვიწყებთ ამ ულამაზესი მოედნის აღდგენა რეაბილიტაციას და ნამდვილად ეს არის საშურის საქმე. და მე მინდა ვთქვა და გამოვეხმაურო იმას, რაც კახი ბძანა, ნამდვილად ჩვენი თბილისი არის ის, რაც ჩვენმა წინაპრებმა შემოგვინახეს. ეს არის ულამაზესი მემკვიდრეობა, უმდიდრესი მემკვიდრეობა და ჩვენ ვართ ნამდვილად უბედნიერესი ადამიანები, რომ ჩვენ ამ მემკვიდრეობის მომსწრენი ვართ და რომ ეს არის ჩვენი უდიდესი ვალი, რომ ჩვენ მომავალ თაობებს შემოუნახოთ ეს მემკვიდრეობა. და რა თქმა უნდა, თითოეულ აივანს, თითოეულ ეზოს ჩვენ მოვლით და აღვადგენთ. ეს არ იქნება ძველი თბილისის აღდგენის პროცესის დასასრული. პირიქით, იწყება ძალიან მნიშვნელოვანი საქმე და თბილისის თითოეულ ულამაზეს შენობას, უბანს, ქუჩას, ეზოს ასევე მოვლით. მაგრამ მეგობრებო, უმთავრესი მაინც არის ის, რომ ძველი თბილისი არის ჩვენი თბილისელები. და რა თქმა უნდა, ეს პროექტი იმითაც არის გამორჩეული, რომ ის ითვალისწინებს აქ მაცხოვრებელი ადამიანების ყოფის გაუმჯობესებას. და ეს არის 100-ზე მეტი ოჯახი, რომელიც აქ ცხოვრობს, რომელსაც საცხოვრებელი პირობები მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. და რა თქმა უნდა, ჩუქურთმა არ არის ძველი თბილისი. როგორც გიორგი ლეონიძისთვის იყო პატარძეულში თითოეული ქვა, დიდი სუნთქვის შემნახველი, ასე არის თითოეული ჩუქურთმა აი შენობებზე თბილისის სუნთქვის შემნახველი, თბილისელების სუნთქვის შემნახველი. და სწორედ ამ სუნთქვას უნდა გაურთხილდეთ ჩვენ. თბილისი არის დილით გამოსული ლამაზი თბილისელების ერთმანეთთან გადაძახილი. თბილისი არის ის უდიდესი კულტურული ტრადიციები, რომელიც თბილისმა შემოინახა. ეს არის თბილისი და ეს არის ჩვენი საქართველო. და სწორედ ამის მოფრთხილებასთან გვაქვს საქმე, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ მოედნის რეაბილიტაციაზე. დიდი მადლობა. 2019 წლის დასასრულს თბილისში შეემატება კიდევ ერთი ლამაზი უბანი და მე მინდა კახის უსურო წარმატება ამ და არა მხოლოდ ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. გილოცავთ. მადლობა ბატონო გიორგი. რაც შეეხება ამ კონკრეტულ პროექტს 2019 წლის ბოლოსთვის ვაპირებთ, რომ დასრულდეს ყველანაირი სამუშაოები, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ მიმდებარე ქუჩების, მიმდებარე შენობა ნაგებობების აღდგენის სარეაბილიტაციო სამუშაოებს. ზოგადად, ჩემთვის, ჩვენი გუნდისთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის ძველი თბილისის მოწესრიგება, მისი აღდგენა და რეაბილიტაცია, რადგან მე ყოველთვის ვამბობ და ეხაც გავიმეორებ, რომ ეს არის ის სიმდიდრე, რითაც უნდა ვიამაყოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა. ეს არის ის, რაც ჩვენმა წინაპრებმა დღემდე შემოგვინახეს და მოიტანეს და ეს ყველაფერი მოვლილი, მოწესრიგებული, კეთილმოწყობილი უნდა გადავცეთ ჩვენს შვილებს და მომავალ თაობებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ასეთი მასშტაბური პროექტების განხორციელების დროს მარტო თბილისის მერია, მარტო თბილისის მერი ვერაფერს ვერ გააკეთებს. მნიშვნელოვანია ჩვენი ერთად ყოფნა. მე მხედველობაში მაქ, როგორც ცენტრალური ხელისუფლება, საკრებულო, პარლამენტი და საზოგადოების აქტიური ჩართულობა. ჩვენ ერთად ძალიან ბევრ რთულ ბარიერებს გადავლახავთ და მერწმუნეთ, რომ ძალიან მალე ჩვენი დედაქალაქი იქნება სიცოცხლით სავსე, ჩვენი დედაქალაქი იქნება სიყვარულით სავსე ქალაქი. ეხა მინდა ვთხოვო განვითარების ფონდის ხელმძღვანელს, ბატონ გიორგი ბაიდარაშვილს, პატარა მოკლე პრეზენტაცია გაგვიკეთოს იმასთან დაკავშირებით, თუ რა გაკეთდა და რა სამუშაოების წარმოებას ვაპირებთ. მე არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ მიწისქვეშა კომუნიკაციები მთლიანად არის გამოცვლილი. ეს სამუშაოები ჩატარებული იქნა დავით ნარმანიას მერობის პერიოდში და მე მინდა დათოს მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მან ეს
მნიშვნელოვანი პროექტი წამოიწყო და მნიშვნელოვანი სამუშაოები განახორციელა. ხა ვთხოვ ბატონ გიორგის. მოგესალმებით. ეს ხო პირდაპირი ჩართვა და პრეზენტაცია.